ნანა ლეჟავა გაგაცნობთ. აგვისტოს ომიდან 6 წლის თავზე ოკუპირებულ ახალგორში მიმოსვლა 5 დღით ფაქტიურად შეწყდა. ამის მიზეზი გახდა ახალგორის დე-ფაქტო ხელისუფლების გადაწყვეტილება 5 დღის შემდეგაც ახალგორში გადასვლას მხოლოდ ისინი შეძლებენ, ვინც სპეციალურ საბუთს მიიღებს. ამ დოკუმენტს კი ყველას არ აძლევენ. დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი ბუფერულ ზონაში იმყოფებოდა და ესაუბრა ადამიანებს, რომლებიც კიდევ ერთხელ გახდნენ დევნილები. ახალგორის დე-ფაქტო მთავრობის გადაწყვეტილებამ ოჯახის წევრები ერთმანეთს დააცილა და ახლა ამ ხალხმა არ იცის როგორ იცხოვროს. ნუცა აბაშიძე განაგრძობს თემას, ნუცა რა სურათი დაგვხვდა დღეს ოკუპირებული ახალგორის საზღვართან. დღეს დილიდან ჩვენ ოკუპირებული ახალგორის მიმდებარე სოფლებში და ქართულ საგუშაგოსთან მუშაობდით. ადგილობრივი მოსახლეობა პარალიზებულია, მათი ოჯახის წევრები დე-ფაქტო საზღვრის მიღმა არიან დარჩენილები. მათ უჭირთ კომუნიკაცია, რადგან კავშირგაბმულობის პრობლემებია. იქ რაც შეეხება თვითონ მოსახლეობას, მათი ნაწილი ჩამოსული იყო ნათესავებთან რამდენიმე დღით, თუმცა აქ გაურკვეველი დროით დარჩნენ. უფრო დეტალურად მათი პრობლემების შესახებ სიუჟეტიდან შეიტყობთ. გოგოები ყავს 5-ვე და მე და ჩემი მეუღლე გასულები ვიყავით სადღაცას და გადავიღეთ სურათი აი მაშინ. მას შემდეგ 2 ათეულ წელზე მეტი გავიდა. დარეჯანი და მურაზი 5 შვილის, 12 შვილიშვილის და 9 შვილთაშვილის ნახვას იშვიათად ახერხებენ. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ დარეჯანი და მურაზი ახალგორში დარჩნენ. მათი ოჯახის წევრები კი მთელ საქართველოში მიმოიფანტნენ. ისე შევშინდით, ზოგი ტყეში გარბოდა, ზოგი საწვდს. შვილის სანახავად წეროვანში 2 დღით იყო ჩამოსული. ნათესავმა დაურეკა და აცნობა, რომ უკან დაბრუნებას დროებით ვერ შეძლებს. იმის მიუხედავად, რომ ყველა საჭირო დოკუმენტი აქვს, შვილთან გაურკვეველი დროით დარჩა. ნერვიულობს მოხუც მეუღლეზე, რომელიც საჭმლის მომზადებას, სახლის და მეურნეობის მოვლას დამოუკიდებლად ვერ შეძლებს. დილით ჩემი მეზობელი წამოვიდა და უკან რო დაბრუნებულა რა შეასაქმე უმაზრიშვილად მეკუთვნის რა ბიძაშვილია ჩვენი და ისა მურაზია გზა დაიკეტაო და მოგვაბრუნეს უკანო. აი ეს მეტი არაფერი არ ვიცით რა რაზე დაიკეტა და ეხლა ზოგი რას ამბობ ზოგი რას და ხო იცი ეხლა მართალი რა ვიცი. სწორედ ამ საბუთმა შეცვალა ახალგორში გადასვლისთვის საჭირო ეგრეთ წოდებული ფორმა 9. თუმცა ეს დოკუმენტი ფორმა 9-ის ყველა მფლობელმა ვერ მიიღო. სოფელი ოძისი ქართველი სამართალდამცველების მიერ კონტროლირებადი ბოლო სოფელია. ამ ზოლის იქით ბუფერული ზონა იწყება. სულ რამდენიმე ასეულ მეტრში კი რუსული საგუშაგოებია, საიდანაც მოსახლეობას გადაადგილება ცნობების გარეშე არ შეუძლიათ, თუმცა უკვე მეორე დღეა მოსახლეობას გადაადგილება შეეზღუდა. გამყოფი ზოლის მარჯვენა მხარეს დაახლოებით 500 მეტრში სოფელი ახმაჯია. ამ სოფელსაც რუსი ოკუპანტები აკონტროლებენ. საოკუპაციო ზოლის მიმდებარედ 50-ზე მეტი სოფლის მოსახლეობა უკვე მეორე დღეა პარალიზებულია. ადგილობრივების თქმით, მომაკვდავი პაციენტის გარდა დე-ფაქტო საზღვარს ვერავინ გადაკვეთს. გამყოფი ზოლიდან სოფლამდე ბუფერული ზონაა, სადაც რამდენიმე სახლი დგას. თამარ ქორელმა ბაბუის მიერ აშენებული სახლი ვერც 2008 წელს დატოვა. მას შემდეგ აქ ცხოვრობს და შიშის გამო უკვე 6 წელია აივანზე ზძინავს. ომის დაწყებიდან თემდე მძინავს, რომ იქით ჯარი და მეშინია, რა ვიცი რა ხდება, პატარა ბავშვი იყო სახლში და ყოველთვის შიშის ქვეშ ავარშილო და მეშინია. კატუშა დას უკვე მეორე დღეა უშედეგოდ ელოდება. იმის შესახებ, რომ დე-ფაქტო საზღვარს იქით დარჩენილი ერთადერთი და ვერ ჩამოვიდოდა, არავის შეუტყობინებია. ინფორმაცია კატუშას დამაც მხოლოდ საგუშაგოსთან მისვლის შემდეგ მიიღო. არ გიშებეს იმას ახალგორში არ გიშებენ, არა ახალგორში გამცხოვრობს და ვერ მივდივარ და ვერ მოდის ისაც. აი ეგეთში ვარ. ახალგორელთა დიდი ნაწილი, ვინც რაიონი 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ დატოვა, წეროვანში ჩაასახლეს. სწორედ წეროვანში მე-13 უბანში ცხოვრობენ დარეჯანის შვილი და შვილიშვილიც. 75 წლის მოხუცი მეუღლეს ტელეფონითაც ვეღარ ეკონტაქტება და უკვე 2 დღეა მის შესახებ არაფერი იცის. დღეს დილიდან პოლიტიკური განცხადებები მოჰყვა დე-ფაქტო საზღვრის ჩაკეტვას. მთავრობაში მომხდარს პროვოკაციად აფასებენ. მაია ფანჯიკიძის თქმით, მოლაპარაკებები მიმდინარეობს საერთაშორისო პარტნიორებთან. მინისტრმა ასევე განაცხადა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ყველა საერთაშორისო ბერკეტს გამოიყენებს იმისთვის, რომ დე-ფაქტო საზღვრის მიღმა დარჩენილ მოსახლეობას იქ ცხოვრება შეუმსუბუქდეს. რაც შეეხება ოპოზიციურ განცხადებებს ნაციონალურ მოძრაობაში, მომხდარს პროვოკაციად აფასებენ და ხელისუფლებას უფრო მწვავე ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ.
აგებულია მავთულხარდები, აგებულია ბარიერები იმისათვის, რომ ადამიანების მიმოსვლას შეეშალოს ხელი. ამითი რასაკვირველია, ილახება ადამიანის უფლებები, ფუნდამენტური უფლებები, მათი თავისუფლება, კიდევ ბევრი რამ სამედიცინო დახმარებაზე წვდომა, სწავლის უფლება და ასე შემდეგ. ეს არის თემები, რომელზედაც ჩვენ კონსულტაციები გვაქვს ჩვენს პარტნიორებთან, მუდმივად არის ეს ჟენევის მოლაპარაკებების თემა, თანათავმჯდომარეები ინფორმირებულები არიან ამის შესახებ და ჩვენ ყველანაირად გამოვიყენებთ ყველა ბერკეტს გამოვიყენებთ, რომელიც გაგვაჩნია საერთაშორისოს იმისათვის, რომ შევამსუბუქოთ ადამიანების ცხოვრება საოკუპაციო ხაზის გასწვრივ. დღესავით ნათელი რომ ეს არის სწორედ რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, რომ პუტინის ფეხქვეშ გაგებით, საქართველოს სუვერენიტეტის განიავებით რუსეთის გავლენას სფეროს აღიარებით, რითიც დღეს არის დაკავებული საქართველოში ივანიშვილის კრიმინალური რეჟიმი, საქართველოს არათუ ვერ მოაგვარებს ვერცერთ პრობლემას, არამედ გაიჩენს კიდევ ბევრ ძალიან სახიფათო პრობლემას. არაფერი კონკრეტული შედეგის მომტანიდან, რაიმე განსაკუთრებული ზომების და უსაფრთხოების გამტკიცების ხელშემწყობი ეს არ არის. ეს არის დამკვიდრებული ძალიან ცუდი პრაქტიკა. დაძაბულობის შექმნის, დაძაბულობის განცდის შექმნის მცდელობა ჩვენ ამას ძალიან სერიოზულად, პრაგმატულად, ცივი გონებით უნდა შევხედოთ, ვინაიდან ამ ტიპის პროვოკაციების არ უნდა მოხდეს ჩვენი ქვეყნის ჩათრევა დიდ კონფრონტაციაში. ეს არის რუსეთის გადაწყვეტილება, ცხადია ეს არ არის ადგილობრივი დე-ფაქტო ადგილზე მყოფი ხელისუფლების გადაწყვეტილება. როგორც ჩანს, რუსებმა ჩათვალეს, რომ საჭირო არის ამ დღეებში ასეთი ზრუნვის მიღება. ეს არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ჩვენი მთავრობის პოზიცია რა არის ხოლმე ასეთ საკითხებთან მიმართებაში. ჩვენი მთავრობა აკეთებს ხოლმე ძალიან ზოგად კომენტარებს, რომ რაღაც ეს არ არის ტრაგედია, ეს არ დაწყებულა დღეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ცხადია ესეთ ტიპის ქმედებებზე, რომელიც ხორციელდება დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან ადგილზე ჩვენ მთავრობას უნდა ქონდეს გაცილებით უფრო მკაცრი რეაქცია. მას აქვს დროებითი ხასიათი და თვლით რომ მას თუ შევხედავთ უფრო ადამიანის უფლებებიდან გამომდინარე და იმ პოზიციიდან რომ თუ არ გვექნება ამაზე თუ მოვახერხებთ რომ ეს თანამშრომლობის რეჟიმში გადავიყვანოთ, რამოდენიმე დღეში გაიხსნება ეს გამშვები პუნქტები და განახდება როგორც მოსახლეობის გაშვება, ისე პროექტების გატარება. დე-ფაქტო უშიშროების კომიტეტის პრესსამსახურის ინფორმაციით დე-ფაქტო საზღვრის ჩაკეტვა უსაფრთხოების დაცვის მიზნით მოხდა და 2008 წლის ომისადმი მიძღვნილ მემორიალურ ღონისძიებებს ეძღვნება, რაც შეეხება დე-ფაქტო საზღვრის გახსნას, იმ პიროვნებებს, ვინც ყველა საჭირო დოკუმენტს ფლობს, დე-ფაქტო საზღვრის შეუზღუდავად გადალახვა 11 აგვისტოდან შეეძლება. ეს